ვიცი რომ საზოგადოებაში ძალიან დიდი ინტერესია ვის დაუჭერს ფარს უმრავლესობა საღო დაცვის პოსტზე. ჩვენ დღეს დიდი თქონდა უმრავლესობა შეხვედრა. ამ დღეებში ბუნებრივია მიდიოდა კონსულტაციები. ვიცით რა რომ დღეს ჩვენ უფრო გამოსვლებას ვაგის აფრიკასთან დაკავშირებით საღო დაცვის და ამ დღეებში უნდა ჩვენ გაიდაგოთ ამოყარებათ. განვიხილეთ რამოდენიმე გაინტერესება. მე ვიცი არასამთავრობო ორგანიზაციების პოზიცია, საზოგადოების ინტერესი, დიდი ინტერესი და მინდა გითხრათ, რომ უმრავლესობა შესაბამისად სამივე ფრაქცია შევთანხმდით, რომ ჩვენი კანდიდატურა იქნება ხალხური ნინო ხატისკაცი. ჩვენ მას ხვალ უმრავლესობის ხდობაზე მოვწვევთ, ვიქნება მასთან შეხვედრა, ასევე გარკვეული კითხვები, გვინდა გარკვეულ თემებთან დაკავშირებით მისი მოსაზრებები მოვისმინოთ და იმედი მაქვს, რომ ალბათ ამ შეხვედრის მერე უმრავლესობა მთლიანად დაუჭერს ხარს კალბატონის ხარისხაცის კანდიდატურას სახალხო დაცვების პოზიციაზე. კალბატონმა ნინომ მოგეხსენებათ, მან დააკეთა კანდიდატურა, რომ თუ კალბატონი ლუჩიანის საკითხი იქნება განხილული უმრავლესობის მიერ, მაშინ ის თავის კანდიდატურას მოხდის. მინდა გითხრათ, რომ ლუჩიანის კანდიდატურა არ დადგება შესაბამისად. მე ვესაუბრე კალბატონის და უთხარიელ მინაიდან კალბატონი ლუჩიანის კანდიდატურა არ დგება, ამ შემთხვევაში ის თანახმა იქნება თუ არა, რომ თანხმობა განაცხადოს. ამ საუბრის მერე კალბატონმა ნინომ თანხმობა განაცხადა. მინდა გითხრათ, რომ ძალიან რთული იყო ჩვენთვის კანდიდატურის არჩევა, იმიტომ რომ მართლაც ძალიან ბევრი ისეული ადამიანი იყო წარდგენილი. ამ ისეულ ადამიანებს შორის შეიძლება ვფიქრობთ, რომ ალბათ ერთ-ერთი გამორჩეული კალბატონი ნინოა და იმედი მაქვს, რომ უმრავლესობა მხარს დაუჭერს. აი ამ შეხვედრის მერე ვიმეორებ, ალბათ კალბატონი ნინოს თავს გაართმევს ამ ძალიან და ძალიან საპასუხო საქმეს. ძირითადი კრიტერიუმი ადამიანის არის მისი გავლილი გზა და მისი ბიოგრაფია. კალბატონი ნინო თავისი საქმიანობით წლების განმავლობაში, თავისი ყარი პოზიციით, თავისი უნარებით, თავისი თვისებებით მიმაჩნია, რომ ეს ერთ-ერთი გამორჩეული პიროვნებაა. მე სწორედ ამიტომ ჩვენ მის კანდიდატურას დავადებთ.